დაწესდა 2013-ში მაისს, როდესაც აი ეს LGBT სიმბოლური პროპაგანდისტებმა სადეს მსოფლიო ხარდაჭერის რუსთავოზე გავლა და საზოგადოება მის ალაგმა აი ამ გამარჯვების სიმბოლოს ანტიოჯახური ძრის ჩაშლის სიმბოლოს დაიშტა ეს დღე. კიდე მეორე ფუნქცია აქვს ამ დღეს, რომ უბრალოდ მსოფლიოში 17 მაისს აი ეს სიმბოლური პროპაგანდისტები აღიშვნენ ყველგან და აკაცო არ გამოვიდნენ ჩვენ ვიკავებთ ქუჩებს, რომ მათ ვერ შეძლონ ეს თავისი პერფორმანსი აქცია თუ აი ამ ჩვენი შვილების გადამგვარებელი ზეიმი.